მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს სამყაროს არხზე. სანამ ტაროსთან დავიწყებდეთ საუბარს, გამოიწერეთ ტაროს სამყაროს არხი და გააქტიურეთ ზარის ღილაკი, რომ არ გამოგრჩეთ ჩემს მიერ ადვირთული ვიდეო და პრემიერა. ვნახოთ აბა, რა ინფორმაციას მოგვაწოდებს ტარო. რა პროგნოზს მოგვაწოდებს უახლოესი 7 დღის პროგნოზია საუბარი. ტაროს კარტს გავშლი 3 ვარიანტად. შეგახსენებთ შეკითხვას. უბრალოდ ეს შეკითხვაც არ არის, ეს არის საუბრის თემა. 7 დღის პროგნოზი. ვნახოთ ტარო რა ინფორმაციას მოგვაწოდებს. 7 დღის პროგნოზი. იქნება შემდეგი შეკითხვები დასმული. პროგნოზი სიყვარულის სფეროში, კარიერაში და ფინანსებში, ოჯახური ურთიერთობა, საზოგადოების დამოკიდებულება თქვენს მიმართ და როგორ უნდა მოიქცეთ ამ 7 დღის განმავლობაში. ანუ ერთი სიტყვით, როგორი სიტუაცია გექნებათ ამ 7 დღის განმავლობაში, როგორ სიტუაციაში მოგიწევთ ტრიალი და ყოფნა. როგორ სიტუაციაში მოგიწევთ ყოფნა მომდევნო 7 დღის განმავლობაში? აბა ვნახოთ. ტარო გაიშლება 3 ვარიანტად. პირველი. სიყვარულის სფერო. მეორე. კარიერა და ფინანსები. მოდით ასე გავაკეთოთ. მეორე, კარიერა და ფინანსები. მესამე. ურთიერთობა ოჯახში, ოჯახის წევრებს შორის. მეოთხე. საზოგადოების დამოკიდებულება თქვენს მიმართ, როგორი იქნება მომდევნო 7 დღის განმავლობაში და როგორ უნდა მოიქცეთ ამ სიტუაციაში. პირველი, სიყვარულში. ნახოთ აბა. სიყვარულში გექნებათ სირთულეები, ჩემო კარგო. თქვენ გაბუტული ხართ, სავარაუდოდ თქვენ შეყვარებულთან ან გართულებულია რაღაც სიტუაცია. ასეთი ინფორმაცია ჩანს უახლოესი 7 დღის განმავლობაში. კარიერა და ფინანსები. კარიერაში და ფინანსებშიც გაქვთ სირთულეები, ჩემო კარგო, და აბსოლუტურად ყოველ მხრიდან ხართ შებორკილი. არ იცით როგორ მოიქცეთ. ფინანსები არ საიდან. მესამე, ოჯახში ურთიერთობა. ოჯახში ურთიერთობაც გაქვთ ძალიან დაძაბული. ოჯახის წევრებს შორის არის დაძაბული ურთიერთობა. საზოგადოების დამოკიდებულება თქვენს მიმართ. აბა ნახოთ, ეს მაინც იყოს კარგი. საზოგადოების დამოკიდებულება თქვენს მიმართ არის ნამდვილად პოზიტიური. გულ შემატკივრობენ. თანადგომას გიცხადებენ. მე როგორ უნდა მოიქცეთ ამ სიტუაციაში? როგორ უნდა მოიქცეთ, ჩემო კარგო, და უნდა შეინარჩუნოთ პოზიტიური განწყობა და რომ ყველაფერი კარგად იქნება. აი ესეთი განწყობა უნდა შეინარჩუნოთ. ეს იყო პირველი ვარიანტი. მეორე ვარიანტი. და ჩვენ ვსაუბრობთ უახლოესი 7 დღის პროგნოზზე და იმ სიტუაციაში, რა სიტუაციაც იქნება ამ 7 დღის განმავლობაში, ანუ სიყვარულის სფეროში, კარიერა, ფინანსები, ოჯახში, ურთიერთობა, ოჯახის წევრებს შორის, საზოგადოების დამოკიდებულება თქვენს მიმართ და როგორ უნდა მოიქცეთ უახლოესი მიმდინარე 7 დღის განმავლობაში. აბა ნახოთ. პირადი ცხოვრება, სიყვარული, გრძნობები თქვენი. ეს არის მეორე ვარიანტი.
მეორე ვარიანტი სიყვარული, მეორე კარიერა და ფინანსები, მესამე ურთიერთობა ოჯახში, ოჯახის წევრებს შორის, ოჯახის წევრებთან უფრო სწორად, მეოთხე საზოგადოების დამოკიდებულება თქვენს მიმართ, მეხუთე როგორ უნდა მოიქცეთ. როგორ უნდა მოიქცეთ? აბა ვნახოთ. პირველი, ეს არის მეორე ვარიანტი. შეგახსენებთ, ტაროს კარტთან ვსაუბრობთ მიმდინარე 7 დღის პროგნოზზე. როგორი იქნება მიმდინარე 7 დღე? პირველი, სიყვარულის სფეროში. სიყვარულის სფეროში ხართ ჩვენ, თქვენ ხართ ლიდერი, წამყვანი, გესმით? თქვენი ინტერესებით მიყავთ ეს სიყვარული, ეს ურთიერთობა თქვენს ჩაფიქრებულ მამაკაცთან. კარიერა და ფინანსები. მეორე, კარიერა და ფინანსებში თქვენ არ მიგდით კარგად, საქმე შემოკარგო და არ იცით რა მოიმოქმედოთ. ურთიერთობა ოჯახში, ოჯახის წევრებთან. ურთიერთობა ოჯახის წევრებთან. გაქვთ მშვიდობიანი, მაგრამ ცოტა უსიამოვნებებით. და ეს უსიამოვნება არის აბსოლუტურად სამართლიანი. თქვენს მიმართ შემოკარგო, არ გეწყინოთ, ეს უნდა ჩაუღმავდეთ თქვენს აქციელს, თქვენს ქმედებებს, თქვენს აზრებს, თქვენს ნათქვამს, თითოეულ სიტყვას. შეიძლება გულს ტკენდეთ ოჯახის წევრებს და აი ამიტომ გირჩევდით, რომ გამოასწოროთ ოჯახის წევრებთან თქვენი ურთიერთობა. მეოთხე, საზოგადოების დამოკიდებულება თქვენს მიმართ. აბა ვნახოთ, საზოგადოების დამოკიდებულება თქვენს მიმართ არის ძალიან მომთმენი. მე როგორც ვხედავ აი ამ გაშლიდან, აი ამ ტაროს ინფორმაციიდან, თქვენ არც ისე ესეთი რბილი ხასიათი გაქვთ. თქვენ ხართ უფრო, იცი, ბრძანებელი ადამიანი, უფრო ბრძანებელი, ეს ჩანს აი ამ კარტიდანაც და ეს ქსიამოვნებთ, რომ თქვენ იმორჩილებთ ადამიანებს, რომ თქვენ ჭკუაზე ატარებთ ადამიანებს, გესმით? ესეთი ხართ უბრალოდ, თქვენ ხართ ესეთი ნატურა და ცოტა გირჩევთ, რომ ცოტა შეირბილოთ ხასიათი ადამიანების მიმართ, ისევ თქვენ გამოგადგებათ, უფრო ბევრ ადამიანს ეყვარებით, შემოკარგო, გესმით? და აბა ვნახოთ, როგორ უნდა მოიქცეთ. როგორ უნდა მოიქცეთ? რა თქმა უნდა, ტაროც გთავაზობთ, რომ უნდა მოიქცეთ მეტი სიყვარულით, აი ჰარმონიაში უნდა იყოთ, გესმით? აი ჰარმონიზირება უნდა მოახდინოთ თქვენი ხასიათის სამყაროსთან, ბუნებასთან, ადამიანებთან. გესმით? ისევ თქვენთვის, რომ თქვენ იგრძნოთ თავი ძალიან კარგად და კომფორტულად. ეს იყო მეორე ვარიანტი. და ჩვენ ვსაუბრობთ ტაროსთან მიმდინარე 7 დღის პროგნოზზე. და მესამე ვარიანტი. მესამე ვარიანტი. ნახოთ აბა. პირველი, სიყვარული სფერო. მეორე, კარიერა და ფინანსები. მესამე, ურთიერთობა ოჯახში, ოჯახის წევრებთან. მეოთხე, საზოგადოების დამოკიდებულება თქვენს მიმართ. და მეხუთე, როგორ უნდა მოიქცეთ. როგორ უნდა მოიქცეთ? აბა ვნახოთ. პირველი, სიყვარულის სფერო, გადასარევი, ჰარმონია, სიხარული. კარიერა და ფინანსები. მეორე, კარიერა და ფინანსები თქვენთვის არის როიტყვიან უმთავრესი საფიქრალი. ძალიან ცუდად გრძნობთ თავს ფინანსების მხრივ. მესამე, ოჯახში ურთიერთობა. ოჯახში ურთიერთობაც არა გაქვთ კარგად ოჯახის წევრებს შორის. რაღაც თითქოს იცით, არ გპატიობენ თქვენი ოჯახის წევრები, რა, ძალიან ილუზიებში ხართ, ძალიან თქვენს ფიქრებში ხართ შაძირული, შეიძლება ითქვას. და ოჯახის წევრებს ეს უყვირთ, ეს თქვენი მდგომარეობა.
ფიქრიანი ხართ, ფიქრიანი ადამიანი ხართ. და ოჯახის წევრები ვერ გიგებენ. გესმის? ვერ გიგებენ. მეოთხე, საზოგადოების დამოკიდებულება თქვენს მიმართ და აი აქ კიდევ აი ამ შემთხვევაში მინდა გითხრათ, რომ თქვენ საკმაოდ გულჩათხრობილი ხართ და შეიძლება აქედან გამომდინარე ხდება ის, რომ თქვენ კონფლიქტში იმყოფებით ოჯახის წევრებთან. ხო, ეს არის საზოგადოების დამოკიდებულება თქვენს მიმართ. საზოგადოების დამოკიდებულება თქვენს მიმართ იცით როგორია, რომ აი სურვილს უვიწებთ ადამიანებს, რომ ფინანსურად დაგეხმარონ. არ ვიცი, იმდენად უყვარხართ ადამიანებს საზოგადოებას. და მეხუთე, როგორ უნდა მოიქცეთ? როგორ უნდა მოიქცეთ? უნდა მოთბინებით, მოთბინება გმართებთ თქვენ და ყველაფერი იქნება კარგად. ხო, იცით რა მინდა კიდე გითხრათ, რომ რაღაც დაგეგმეთ გესმით ცხოვრებაში, რაღაცა შეადგინეთ გეგმა, თქვენი მომავლის გეგმა, რასაც ქვია, მომავლის გეგმა და ისეთი არგუმენტირებული რაღაც ძალიან ისეთ ფანტასტიკა კი არა, აი რაც თქვენს შესაძლებლობებში ჯდება. რაც თქვენ შესაძლებლობებში ჯდება. გესმით? იმისთან, რომ აი საფუძველი რო ქონდეს, რაც შეიძლება ნამდვილად შესრულდეს. შესრულებადი, ასე ვთქვათ, შესრულებადი გეგმები დასახეთ. გესმით? და არის ალბათობა, რომ თქვენ განახორციელოთ ეს თქვენი მიზნები და გეგმები. თუმცა დრო არის საჭირო. უცბად არ ხდება, არ მოხდება ეს ამბავი. ეს იყო მესამე ვარიანტი. და მაქვს კიდევ დრო, რომ დავუმატო კიდევ ერთი ორი ვარიანტი. მეოთხე ვარიანტი, მოდით გავშალოთ მეოთხე ვარიანტიც. მეოთხე ვარიანტი, საუბრობ ტაროსთან 7 დღის პროგნოზზე. პირველი, სიყვარული, კარიერა, ოჯახში ურთიერთობა ოჯახის წევრებს შორის. საზოგადოების დამოკიდებულება თქვენს მიმართ და როგორ უნდა მოიქცეთ? ვნახოთ. პირველი, სიყვარული. სიყვარულში ჰარმონია, სიხარული, ურთიერთგაგება, შვენიერი კარტია. მეორე, კარიერა და ფინანსები, დაბნეულობა. როგორ არიცით რა გააკეთოთ? ეს უკვე მეოთხე ვარიანტია, სადაც ფინანსები და კარიერა ძალიან ცუდი ინფორმაცია ამოდის. მესამე, ოჯახში ურთიერთობა. ოჯახში ურთიერთობა გაქვთ დაძაბული. საზოგადოების დამოკიდებულება თქვენს მიმართ. იცით რა არის ოჯახში ურთიერთობაზე მინდა გითხრათ კიდევ, რომ ძალიან განსხვავებული ხართ თქვენ ოჯახის წევრებისგან. თითქოს აი ვერ უგებთ ერთმანეთს. ვერ უგებთ. თქვენ სხვაგან ხართ, ისინი სხვაგან. გესმით? რაღაცა სხვადასხვა სულიერი განვითარების სხვადასხვა საფეხურებზე იმყოფებით. ძალიან, ძალიან განსხვავებულ საფეხურებზე. მეოთხე, საზოგადოების დამოკიდებულება თქვენს მიმართ. საზოგადოების დამოკიდებულება თქვენს მიმართ. რას გერჩიან, ჩემო კარგო? საზოგადოება ძალიან ვერ არის კარგად თქვენს მიმართ დამოკიდებული, შურთ ალბათ. თქვენი სიკარგე, როგორც საერთოდ შევიათ. გესმით? როცა კარგ შედავენ ადამიანს, ზოგჯერ აი არიან, რომ აი შურით შეჭამონ ლამიზის კარგი ადამიანი, შურთ. იმდენს კი ვეღარ ფიქრობენ, რომ თვითონაც შეუძლიათ რომ გახდნენ ისეთი და ინატრონ, მოინდომონ, გესმით? მოინდომონ, რომ გახდნენ აი კარგი ადამიანის ნაირი. არა, ურჩევნიათ, რომ შურდეთ. აუცილებლად უნდა შურდეთ. და ამიტომ ფრთხილად იყავით, ჩემო კარგო, ძალიან ცუდი ენერგია მოდის თქვენკენ, შურიანი ადამიანებისგან. მეხუთე, როგორ უნდა მოიქცეთ? როგორ უნდა მოიქცეთ, ჩემო კარგო, და თქვენ აი აქ გამოჩნდა თქვენი სახე, თქვენ ხართ ძალიან კარგი ქალბატონი, ძალიან კარგი მეოჯახე იქნებით. თუ უკვე არ გაქვთ ოჯახი, არ ვიცი, ძალიან კარგი მეოჯახე, ძალიან მოწესრიგებული და ძალიან კარგი მეუღლე იქნებით. თუ ხართ, ჩანს რომ აი ძალიან კარგი მეუღლე იქნებით, აი
ჩამოყალიბ სრულ ყოფილი ქალბატონი, სრულ ყოფილი, როგორც ცოლი, როგორც შეყვარებული, გესმით? აი ძალიან ნორმალური ქალი. აი ეს იყო მეოთხე ვარიანტი. და დაგვრჩა ჩვენ მეხუთე ვარიანტი და ვსაუბრობთ ჩვენ ტაროსთან მომდევნო მიმდინარე 7 დღის პროგნოზზე. მიმდინარე 7 დღის პროგნოზზე. მიმდინარე 7 დღის პროგნოზი. სიყვარული, კარიერა და ფინანსები, ოჯახის წევრებთან ურთიერთობა, საზოგადოების დამოკიდებულება თქვენს მიმართ და როგორ უნდა მოიქცეთ. ამ ხუთი ვარიანტიდან შემოკარგებო, რომელიც რეზონირდება თქვენს მიმართ, ის იქნება თქვენი. თუ არც ერთი არ რეზონირდა, მაშინ არც ერთი, მაშინ ეს ვიდეო თქვენი არ ყოფილა. სიყვარული პირველი. სიყვარული აქ თუ დამთავრებულია სამწუხაროდ. ეს რა ქვია, უფრო სწორად პირადი ცხოვრება, ჩაფიქრებულ მამაკაცთან ურთიერთობა დასრულებულია. კარიერა და ფინანსები. კარიერა და ფინანსები არის აქაც ძალიან ისე დიდი კითხვის ნიშნის ქვეშ და ცოტა დაძაბული, გაურკვეველი. ოჯახში ურთიერთობა. ოჯახში ურთიერთობა თქვენ კარგი გაქვთ. ეს მაინც იყოს კარგი. საზოგადოების დამოკიდებულება თქვენს მიმართ, საზოგადოების დამოკიდებულება თქვენს მიმართ, თქვენ ხართ თვითონ, თქვენ ხართ თვითონ ისეთი გონიერი, რომ აი ესეთი კარგი, კარგად, კარგი პოზიცია, კარგი ადგილი გიჭირავთ, იცით, საზოგადოების თვალში. გესმით? აი კარგად გიყურებენ, პატივისცემით გიყურებენ. როგორ უნდა მოიქცეთ? როგორ უნდა მოიქცეთ? შემოკარგო, როგორ უნდა მოიქცეთ და პოზიტიურად, რწმენით, ენერგიულად, გესმით? ენერგიულად, რომ მიუხედავად აი ამისა, რომ აი თქვენი სიყვარული აი ეს განიცდის კრახს და ფინანსებით ცოტა ესეთი მდგომარეობა, კარიერული თვალსაზრისით, თქვენ გაქვთ შანსი, რომ მიაღწიოთ რამე რაღაცა წარმატებას. თქვენ არ გაქვთ უფლება, რომ მოეშვათ, მოდუნდეთ, გესმით? უნდა იმოქმედოთ, იაქტიუროთ და ყველაფერი კარგად იქნება. აი ეს იყო მეხუთე ვარიანტი შემოკარგებო და გისურვებთ ჯანმრთელობას და კარგად ყოფნას. და წარმატებებს, რა თქმა უნდა. მომდევნო 7 დღეც და დანარჩენი დღეები ყოფილიყოს წარმატების მომტანი, როგორც პირად ცხოვრებაში, ასევე ფინანსური თვალსაზრისით. გისურვებთ ყველაფერს კარგ შემოკარგებო და კომენტარით ვიდეო. და ასეთნაირად მინდა დაგემშვიდობოთ. ღვთისმფარველობა ქონოდეთ მომავალ შეხვედრამდე.